მოგესალმებით, 12 ივლისია 2025 წელი და ვწურავ მაისის ცაცხვის და აკაციის თალფს. ეხლა მყავს ლოპოტის ხეობაში ულამაზეს ადგილას ფუტკარი, ამოვიღე თაფლიანი ჩარჩოები და უნდა გამოვწურო ისინი. გამოიწერე ჩემი არხები TikTok-ში, Facebook-ზე, Instagram-ზე და ასევე YouTube-ში. მოიწონეთ ვიდეო, გაუზიარეთ მეგობრებს. ამოვიღებ თაფლიან ჩარჩოს ნასტავკიდან. აი ნახეთ, ესეთი იდეალური ჩარჩოებია, ნატურალური უგემრიელესი თაფლი. აი ნახეთ, ამეებს ვდებ ქილებში. ნაპირების სანათალში, როგორც ამბობენ ფიტომკვლევარები, არის ყვავილის მტვერის შემცველობაც იდეალურია იმუნიტეტის გაძლიერებისთვის, ჰაიმორიტვისთვის, კუჭნაწლავის პრობლემების მოწესრიგებისთვის, კუჭის წყლულის სამკურნალოდ და თუ 18 წლამდე ბავშვს ვაჭმევთ ნაპირების სანათალს, მთელი ცხოვრების განმავლობაში ნაკლებად გაცვიდებაო. გამოსაწურად გამზადებულ ჩარჩოებს ვდებ ჩვენს ახალ საწურავში, რომ გამოვწუროთ თაფლი. ჩართოთ საწურავი. დატრიალდება გვერდებზე. მიესხმება თაფლი, ცენტრიდანული ძალების მეშვეობით გამოიდევნება თაფლი ჩარჩოს უჯრედებიდან. ჩამოვასხათ 2025 წლის მაისის თაფლი ახალი საწურავიდან პირველად. უგემრიელესი სუნი აქვს და უგემრიელესი თაფლია.